შეკითხება გვაქვს? ერთი შეკითხვა მინდა. ხო. ესეთი რამე არსებობს, რომ კაცი რომ გაქორწინდებაო ისლამშიო, ამას ცოდვები ეპატიებაო და ეგ რამდენად სიმართლეა? თუ ადამიანმა დაქორწინდა ალლაჰის ხატრისთვის, ეხა შეკითხვა შენთვის. ქორწილი თაყვანისცემა არის თუ არა? რას ნიშნავს თაყვანისცემა? მაგის გამო ადამიანს მადლი ეწერება? რა თქმა უნდა. მოდი ჰადისი მოვიყვანო. შუამალა სალალაჰუ ალაიჰი ვასალამმა თქვა, როცა ვიღაცა თვისგანო მივა მეუღლესთან და ექნება ახლო ურთიერთობა, მაგაზეც იქნება მაგასე რა მადლიო. და საჰაბები გაუკვირდნენ, მაგაზეც მადლია? მაგას თქვა, კი, რატომ ძმებო? იმიტომ მაგას შეეძლო მოშობა გაეკეთებინა, მაგრამ გააკეთა ჰალალი გზით. მაგის გამო, მაგის გამოს რა არის? მადლი. ხო და მაგიტომ, რა თქმა უნდა, ცოლის მოყვანა მაგაში არის მადლი და ცოდვის პატიება რატომ? რატომ არის ცოდვის პატიება ძმებო? ჰა? ცოდვას არ გააკეთებ მადლი. ბოლო გამრავლების ეგ გზა არის რა. ეგ რა თქმა უნდა. მაგრამ ასევე ნებისმიერი კარგი საქმე შლის ცუდ საქმეს. ნებისმიერი კარგი საქმე შლის ცუდ საქმეს.